მივხვდით ცხოველთა მონიტორინგის დირექტორის მოადგილეს და იურისტს. Განვიხილეთ რიგი საკითხები. პირველ რიგში აუხსენით, რომ ვერ ვახერხებთ მიკედლებული კატების იდენტიფიცირებას, ამიტომ წამოვიდა ეს სამსახური დათბობაზე და ვინაიდან კანონი პირდაპირ არ ზღუდავს და არ განსაზღვრავს იდენტიფიცირების მეთოდებს, თანახმა არის, რომ თუ თქვენ გადაიხდით მიკროჩიპის ღირებულობას 19 ლარს, თქვენ შეძლებთ მიიკედლოთ ჩიპირებული კატა. ძაღლების შემთხვევაში იქნება მხოლოდ გამონაკლის პირობებში, როდესაც ვერ ახერხებთ სხვანაირად იდენტიფიცირებას და ინდივიდუალურად იქნება განხილული. თუ თქვენ გაქვთ ამის პრობლემა, შეგიძლიათ მიმართოთ და მოითხოვოთ ეს თქვენი კონკრეტული შემთხვევა იქნას განხილული და გამონაკლისი იქნას დაშვებული. ასევე განვიხილეთ ნასამართლეობის ცნობის მოთხოვნის ვალდებულება, რა დამატებით ბერკეტებს ქმნის ცხოველის რეგისტრაციისთვის და იმისთვის, რომ ეს მომენტი დაალაგდეს და მოიხსნა, საჭიროა საზოგადოების მხრიდან წამოვიდეს ინიციატივა და მოთხოვნა, რომ შეიქმნას ცალკე ბაზა, როგორც 259 მუხლით ნასამართლევი ხალხისთვის, ასევე არასათანადო პირობებში, ვისაც ყავს ცხოველი იმ ხალხისთვის. ასევე ერთობლივად განვიხილეთ ის საკითხი, რომ ჩვენც და სახელმწიფოსაც უნდა აწყობდეს წესით, რომ მაქსიმალური მიკვლევადობა იყოს ცხოველის, ამიტომ სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს არა სადამსჯელო, არამედ ხელშეწყობა იმისი, რომ ნებისმიერი ცხოველი იყოს იდენტიფიცირებული და რეგისტრირებული. კითხვებს იწვევდა თავშესაფრის გამჭვირვალობა და ნიკა არაგველის განცხადებით შეგიძლიათ მიბრძანდეთ 3-დან 5 საათამდე და დაშვებული იქნება შესვლა და ვიზიტი გარდა ცობზე დაკვირვებაზე მყოფი ძაღლებისა.